დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დავხატოთ პალმა. ხატავ აკვარელის საღებავით. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, პალმას შემოვხაზავ ფანქრით. აუცილებლად გამოიყენეთ პალიტრა. როგორც წინა გაკვეთილებში აგიხსენით, ალბათ გახსოვთ, რომ აკვარელის პირველი ფენა არის ძალიან მკრთალი და გამჭვირვალე. ახლა ვიღებ ესეთ ბრტყელ ფუნს, რომელიც დიაგონალზე არის მოჭრილი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ სწორიც გამოიყენოთ. თითქმის მშრალი არის ეს ფუნჯი და საღებავს ვადებ აი ეს ზოლებად, რომ მივიღო პალმის ეფექტი.
გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. ასევე თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნეთ ჩემს Instagram-ის და Facebook-ის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.